დღეს რესტორანი სამეფოს დარბაზში გამართა ინტელექტუალური თამაში რასა დროდის. მასში 12 გუნდი მონაწილეობდა. ღონისძიებას ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს, ზუგდიდის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის, საქართველოს პრობაციის ეროვნული სააგენტოსა და ზუგდიდის განვითარების ფონდ ერთსულოვნების მხარდაჭერით გამართა. Am tamas konda gargul datvirtua, kerzod monatselovnen probacionerebi desegi akhalgazdebi, xteba mati integratsia da chven moal proektebshi romelis ganxortseldeba chveni patronjit qoltu shevestebit ro qvela segmenti sazogadobis iqos maksimalura chartuli. Intelektualur paekrobas zugdidis probatsiis biurom gaotsia partneroba. Monatsile gundebshi pirobiti mzhavdebuli arasludzolnebi gadanatseldnen. Tamash sva stomrebtan ertad Tbilisis probatsiis biuros uprosis moadgile Khatuna Tsitsava estreboda. Zalyan mishnulovani იყო მათი მონაწილეობა და მათი ინტეგრირება აი ამ ღონისძიებაში. პრობაციის სააგენტო მუდმივად მთელი საქართველოს მასშტაბით ერთვება ამდაგვარ ღონისძიებებში და ეს მიზნად ისახავს არასრულწლოვანი პრობაციონერების პირობით მსჯავრდებულების რეაბილიტაცია რესოციალიზაციას. თამაშის მსვლელობისას სექტორში სტუმარი რიგით მეცხრე კითხვა ინტელექტუალებს ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ მერაბ ქვარაიამ დაუსვა. Ინტელექტუალური შეჯიბრის გამარჯვებული სასულიერო გიმნაზიის გუნდი გრალი გახდა, რომელმაც შესაძლო 12 ქულიდან 6 ქულა დააგროვა. გამარჯვებულ გუნდს პრობაციის ბიურომ და საკრებულომ ენციკლოპედიები და სხვა ფასიანი საჩუქრები გადასცეს. პირველი გამარჯვება ეს ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ძალიან გიხარია. ფინალურ მომენტში ცოტა უფრო მეტი ნერვები აღმოგვაჩნდა სხვებთან შედარებით და მადლობა მინდა, რა თქმა უნდა, გადავხადო ჩვენ კონკურენტ გუნდებს კარგი თამაშისთვის. წელს ზუგდიდის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ინტელექტ კლუბს 15 წელი უსრულდება.